Rachehe, Bakobahit, Scanshadeb, Stavitshot, but Sarcheno system is reformit, Cheno poziția scoas concretului reforma, Sarcheno tehnologii buscamo canebit, tu amas gulismo, Scobahitze, Tundatseane, tu electronul gulismo, Sestonul modelizia sau bari, detalii bune, dar o să tot asevero, guri, neba, uscoicim, scoare, cartole, Sarcheno și monacele opisa, itri, ca dați Unde un acord congratulă inițiativa, rogul s-ar mutgenia, te șem de gava că te vei tahme bituara. Ise, cuen, strategia, mașina pe limbi, zadba, cuen, proiecti, s-a dat tehnologie, bit cam un enebit, tehnologie, bit cam un enebit, ar cea nebis, chatare bis, inițiativit, gama un tuior. Tu, și așa zile pe lihne, vă rog, și eu tam, te dai, te dai, mai detalii zula paracut, un acord detalii, mașina de conda, Haz da ucet, ce nu are nevoie de probleme argobs, nu chat ar trebui să arcem nevise, rog ca albe bis, adamienul factoris, manipulații și să se lepe bar, unde sunt cartul. Am dat o mare scargi, ca ce înseamnă? Cargi are simit o tehnologie, ca muhe neva, rom, am sirevs, adamienis, asta tu cate manipulații, adamienis șestomis, da, adamienis mier, arcem nevise ca venis riscaps, am sirevs, manipulații, ca albe bis, ca venis riscaps. Da, șestomis, riscaps. Asta e gebia, mai e. Are ce în asta, uțoit și uțoit cartole, bis, monatile, obișnuit să trebuie să stăm în mila, ce în proiect, ce este iase, biti sa bit, hei, citro. Nahe vor milion de metri, adamieni, iar se ce uțoit, iar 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 ce Da, am adamienebistvis ar sarcheno upleba, ise rogorc Moldovetshi aris shesatsrebeli da per kveqanashi rom ara aqs shuroba kveqanashi qopa khar tu ara. Da, amas chventvis arsebitot da kritikulat mishovoba aqs rom sakartveloshi, sakartvelos qvela mokhalakhe miigo sarcheneshi mitsloba da ar unda iqos es damogidebuli საკონსულოში აღრიცხვის ფაქტთან. Აი, ამის გამო ვთქვი. ამ ინიციატივას დაუჭერთ თუ არა? არა, იმისთვის რომ ჩვენ ვილაპარაკოთ ინიციატივის კონკრეტულ მხარდაჭერაზე ან უარისტმაზე, უნდა ვიცოდეთ კონკრეტულად პუნქტების ფორმულირება, რა შინაარსია. მარტო თქო ელექტრონული არაფერს არ ნიშნავს, არც ტექნოლოგიების გამოყენებით არ ჩვენები ჩატარება არაფერს არ ნიშნავს. უნდა ვნახოთ შინაარსი კონკრეტულად მუხლებში გაწერილი თუ რას გულისხმობ რეალურად სამასაუბრო. Ეხლა რა შეიძლება არა სამთავრობო ორგანიზაციებზეც ილაპარაკა კობახიძემ და ამაზეც გავაკეთებ განცხადებას. Შეხედა შეხვედრა ეხება მარჩეჯულების რეფორმას, იცით რომ ჩვენ თელი საფულის განმავლობაში ძალიან წარმატებით ვიმუშავეთ არა სამთავრობო სექტორთან ერთად განსხვავებით ქართული უცხოების გარდა მხოლოდ ერთი შეხვედრა ჩაატარეს და ნაზჯანეზეც ვიარ დაუშვეს იმ შეხვედრაზე ეს იყო მთავარი ფაქტი ამ შეხვედრის. Შემდეგ ახლა ასევე კითხეთ ქართულ უცხოებას, რომელი არასამთავრობო ორგანიზაციები მონაწილეობენ მაგათ ფორმატებში, ჩვენ მართლა ინკლუზიური და გასწრიდა გამჭვირვალე ფორმატები გვაქვს ამ პროცესის. ჩვენ ინიცირებული გვაქვს სტრატეგია მოშენებას ლეროს და ჩვენ პარტნიორებს საარჩევნო სასამართლო რეფორმის პაკეტი, მაგრამ ტექნიკურად ახლა ვჯერობთ იმასთან დაკავშირებით ხომ არ დაველოდოთ რომ ქართულ უცხოება დაინიცირებს როგორც ალტერნატივის ახალი დაინიცირებს რომ ჩვენი პროექტის დაბლოკვის შესაძლებლობა არ არის ქართულ უცხოებას ამის ამაზე შემიძლია ახლა ვისაუბროთ ეს მარცხაჯულების თემა არის მთავარი საკითხი დღევანდელ შეხვედრის მარცხაჯულების შეხვედრა არის დღეს პრინციპულ საკითხებზე შეთანხმებული ვარ მთავარი საკითხი არის კლანის გავლენის შემცირება და კლანის ძალაუფლება თამოყრილია იუსტიციის საბჭოში და ჩვენ თუ იუსტიციის საბჭოში დან გავიდანთ ამ ძალაუფლებებს და გადაწყვეტილების მიღების სხვა მექანიზმები ვიტანთ კლანი არ იქნება ისე გავლენიანი და ისე ძლიერი როგორც დღეს არის სამეზობლოში მიმდინარეობს ხალხის დაკავშირება დაჟოვებს დაშვიჯი ნუ არ ვიცი ახლა რაღაცას ითქვიან მაგრამ საქართველოს რა უნდა თქვა სომხეთ აზერბაიჯანის კონფლიქტზე რა ვიცი ეს ნიშნავს რომ ფეთქებად საშიში რეგიონში ვართ ნამდვილად და საქართველოს და ისრაფოს რაც შეიძლება მალე გახდეს ევროატლანტიკური უსაფრთხოების სისტემის კოლგის ნაწილი რომ ვერავინ ვერ გაგვედოს ასე ადვილად საქართველოსში კონფლიქტის პროცესები. არის სამთავრობო ორგანიზაციებზე უნდა კითხოთ. არის სამთავრობო ორგანიზაციები რომელიც მუშაობენ იმას რომ გამოვლინონ ფეიკები მხოლოდ მართლმადიდებლებზე მუშაობენ და ხელისუფლებაზე და არც ერთი მათი განცხადება არ იბატონო, რა ვიცი, ყავ ინფორმაციაზე ინამდვილად ის იბატონო, ეს მე მოვისმენი ამ საკითხს დღეს მართველი პარტიის ხელმძღვანელის ირაკლი კობახიძის განცხადება
მე ვიტყვი რომ ეს არის სრული ბოდვა, აბსურდი, რასაც ლაპარაკობს. ასე ლაპარაკობს ბელორუსში ლუკაშენკო, არასამთავრობო ორგანიზაციები კანონით მიიღეს და უცხოეთის აგენტებად გამოაცხადეს ყველა ორგანიზაცია, რომელიც დაფინანსებას იღებს დასავლეთიდან. ერთი ნაბიჯი დარჩა ქართულ ოცნებას და ამასაც გააკეთებენ და კიდევ ერთხელ შევახსენებ აგვისტოში რა საუბრობ და სადაგი აღმოჩენებული რომ ქართული ოცნება არ ემზადება ძალაუფლების დათმობისთვის, დეოლიგარქიზაციისთვის პირიქით მათი გეგმა არის უფრო მეტად მოუჭირონ, ასე ვთქვათ, დემოკრატიას, უფრო მეტად შეავიწროონ დემოკრატია და ამისთვის აუცილებელია სამი საყრდენის მონგრევა. პირველი არის ტელევიზიები, ტელევიზიებზე იცით რომ კონკრეტული დაწყებული აქვს ესე იგი ტელევიზიის მიმართულებით პროცესი ქართულ ოცნებას. ასევე არის მეორე მექანიზმი არის არასამთავრობო ორგანიზაციები და ისეც ამუშავეს მაქსიმალურად და მესამე იქნება პარტიებზე და პოლიტიკოსებზე საზოგადოებრივ ორგანიზაციებზე შეტევა. აი, სამივე მიმართულებით ქართული ოცნება ემზადება გადამწყვეტი ბრძოლისთვის და ნუ შევქმნით ილუზიას მიმართავთ ოპოზიციონერ კოლეგებს, ვინც ოპოზიციას თვლით თავს, რომ ქართული ოცნება რაღაც სამუშაო ფორმატში აპირებს დეოლიგარქიზაციას და ევროპაში საქართველოს წარმოქმნას. მე კითხეთ არასამთავრობო. რა შეიძლება ოპოზიციის მხრიდან თქვა ხო რაღაც კალბი ინფორმაციას გავრცელებთ, თუნდაც სპორტის სამეზე. ანუ ამაზე რატომ დუმს არასამთავრობო ორგანიზაციის სწორი მუშაობის? არ ვიცი, მე ავაკეთებ რევიზიას არასამთავრობო ორგანიზაციების მუშაობის, არ შემისწავლია ეს საკითხი, ეს ქართული ოცნება შეიძლება და შემოიტანა. დღის ეს რიგში ქართულ ოცნებას ყობახიძეს ღარიბაშვილს მიმართავ რომ როცა საუბრობენ ამერიკელი გადასახდის გადამხდელის თანხების გამჭვირვალებაზე და მიზანმიმართულებაზე მოდი ჯერ დაამკვიდრონ სტანდარტი ამაზეც ვისაუბროთ რა თქმა უნდა სტანდარტი რომ საქართველოს გადასახადის გადამხდელია ხალხის პული, სადმიდის ხალხის ქონება, როცა ღარიბაშვილმა და მთავრობამ ერთი განკარგულებით 5000 კვადრატული მეტრი მიწა გადასცა ბორჯომის ხებარკიდან საკუთარ მეუღლეს. ესეთი პრეცედენტები არსებობს. თბილისში ჩატარებული კანდერებით კალაძემ 60 მილიონი ესია, ესეთი ინფორმაცია არის გავრცელებული, რომ მინიმუმ 60 მილიონი მასკნარებია მიითვისა. ანუ ეს არის საკითხები, ამაზე ვილაპარაკოთ და არა ამერიკის გადასახადის გადამხდელების პული რამდენად სწორად იხარჯება საქართველოს. ეს არის აბსურდი და ამას დავარქვევდი ძიმე მდგომარეობაში მყოფი პოლიტიკურ მდგომარეობას გულის მო რა თქმა უნდა პირად შევრა წყობას არ ვაყენებ ბოდვას პოლიტიკურ გულს. მაგრამ მხრიდან ოპოზიცია არ უნდა გაკონტროლდეს. გაკონტროლდეს და გააკონტროლოს მერე რა პრობლემა არის, მაგრამ მოჭარბებული ძალაუფლება, პროპაგანდა, ასე ვთქვათ, არის ხელისუფლებისგან მოდის და ხელისუფლების ჭარბი ძალა უნდა შეაჩეროს და არა ოპოზიციას თუ ვინმე ეთქვა, რა თქმა უნდა, მე მაგალითად არჩევნების დროს მახსოვს Facebook-თან დაკავშირებით ოპოზიციონერი ლიდერების Facebook გვერდების მონიტორინგის გააკეთეს და არის დაუყარებია ხელი იმ ლიდერებზე, რომლებიც არასოდეს აკეთებდნენ Facebook-ის თავის ადმინისტრაცია მეგის ბატონო თავის ადმინისტრაცია ოკეი 2 წელი აღარ არის Facebook-ის მეტყვი და ამას აქვს კონკრეტული მიზანი, მაშინ როცა რეკომენდაცია არის ჩვენი პარტნიორების, რომ მეტი გამჭირვალობა, მეტი ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ღარიბაშვილმა დაამკვიდრა სტანდარტი, რომ არც ერთი განკარგულება არ არის და გამოცემული აქტი არ არის საჯარო და კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რატომ? იმიტომ რომ როცა დაკავებულები არიან საკუთარ ნათესავებზე, საკუთარ კლანზე ქონებების გადაცემით და გადაფორმებით, ბუნებრივია მალავენ ამას, რომ ადამიანებმა ამის შესახებ ვერ გაიგოს. ეს რაც შეიძლება სახალხო დამცველის საკითხს, სტრატეგია აღმოჩენებელი არ უჭერდა მხარს ამ ინიციატივას. უფრო მეტიც, ეს არ არის ევროპული რეკომენდაციის შესრულება, ეს არის არსებული კარგი პრაქტიკის გაუარესება დემოკრატიის სახელით. ქართულ მოძრაობას შემოგვთავაზა ფარსი, როცა სახალდამცველის შერჩევის პროცესში აქამდე მონაწილეობდა 100-ზე მეტი არასამთავრობო ორგანიზაცია, ეხლა თურმე პაპუაშვილის მიერ შერჩეულმა და მოწონებულმა კობახიძის მიერ მოწონებულმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა უნდა მოახდინოს თურმე შეფასება. მითხარით, როგორ არის უფრო გამჭვირვალე, უფრო ინკლუზიური ის პროცესი, როცა კობახიძის მოწონებული არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები შეაფასებენ სახალდამცველს, ვიდრე ის პრაქტიკა, რომლითაც მოხდა უჩანანუაშვილის და ლომჯარიას შერჩევა, სადაც 100-ზე მეტი გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაცია მონაწილეობდა. ეს ცვლილება არის ფარსი დემოკრატიის და ევროპული რეკომენდაციების სახელით და ამის ავტორი არის პატივცემული ირაკლი ყობახიძე. 90-ზეც გააკეთა განცხადება და კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ საპარლამენტო უმრავლესობიდან ეს ხალხი ადამიანი არ წასულა, რომელთან კი ბატონო. რა შეიძლება 4-ის საკითხს? სწორედ მაგას ვამბობდი, რომ 4 აკმოვანებს ბიძინა ივანიშვილს,
ქართულ ოცნებას და არანაირი შინაარსობრივი სხვაობა მათ განცხადებებში არ არის. ეს დაადასტურა კობახიძემ. ჩვენ შინაარსთან დაკავშირებით კი არ გვაქვს პრობლემა, რაც ასაუბრობენ იმ სისულელებს, რაცაც ამერიკაზე ამბობენ. უბრალოდ რა დოზით ვილაპარაკოთო ეს სისულელე, ამაზე გვაქვს განსხვავებები თუ არა. შინაარში 100% მეთანხმებით, უბრალოდ სისულელის გავრცელების მასშტაბებზე ვერ შევთანხმდით ჩვენ და სოზარ სუბარიო. აი ეს ყველა სიტუაცია. არის ევროპული რეკომენდაცია, რომ მედიასთან დაკავშირებით რიგი რეგულაციების გადახედვა მოხდეს. არასამთავრობო ორგანიზაციებში არ არის ამ საკითხზე ერთიანი პოზიცია. ვიღაცები ეთანხმებიან, რომ კორეგულაცია, კორპორატიული რეგულაცია შემოვიდეს და მედიებმა თვითონ დარეგულირონ საკითხი. არის ინიციატივა, რომ ეხლანდელი მარეგულირებას აქონდეს სანქციების ფუნქცია და მხოლოდ შეფასებები შემოიფარგლოს. ბევრი სხვადასხვა ვერსიები არსებობს. ქართულ მოოცნებამ გადაიცოდეთ, რომ უცხოელი ექსპერტი, ან ევროსაბჭოს ექსპერტი მოიწია ამ საკითხზე სამუშაოდ და ველოდებით ამ ექსპერტის საბოლოო შეფასებებს. რეალურად ველოდებით არასამთავრობო ორგანიზაციების და იმ უცხოელი ექსპერტის შეფასებებს საქართველოში არსებულ რეალობის შესახებ, რომ შესაბამისი კანონმდებლობების ინიციატივა მოხდა ჩვენ. შესაბამისი კანონპროექტის ინიციატივა მოხდა. კი ბატონო, კიდევ ერთხელ ვაპოვ. ძალიან კარგად მესმის რა იმალება ირაკლი კობახიძის და მამუკა დინარაძის ამ ინიციატივის უკანო. ისინი ძალიან წუხარ ამერიკელი გადასახადის გადახდელების თანხების გამჭირვალობით, მაშინ როცა არაფერი არ ვიცით საქართველოს მოქალაქეების გადახდელი თანხების გამჭირვალობაზე, რასაც თავობა ხარჯავს და უფრო მეტიც ქართული ეწნება იპარავს ამ თანხებს და გეტყვით კიდეც იყო საუბარი, რომ თავრობის გადაწყვეტილებების გამოქვეყნებაც კი ახდება მალავენ ამას. უნებრივია დამალავენ, რადგან იცით, რომ თავრობამ, თავრობის ერთ-ერთმა სამინისტრომ ღარიბაშვილის მეუღლეს გადაცა სახელმწიფოს კუთვნილი, ხალხის კუთვნილი 5000 ჰექტარი ტყეპარკი ბორჯომის პარკიდან. აი ამ 5000 კვადრატული მეტრი ტყეპარკი. აი ესეთ გადაწყვეტილებებს როცა იღებენ, უნებრივია დამალავენ და ხელს გაიშვერენ ამერიკისკენ, როცა თვითონ არიან ხალხის ჯიბეებში ხელის მოფათული ადამიანები, რომლებიც იპარავენ ხალხის ფულს. ბატონო, ბიუჯეტზე უნდა გკითხოთ. გუშინ პრემიერმა ისაუბრა, რომ ორნიშნა ეკონომიკური რეზერვი აქვს, შესაბამისად თვალის დეფიციტიც მცირდება და ბიუჯეტი დაკორექტირდება, უფრო მეტი შესაძლებლობა მოცა, რომ მეტი ბიუჯეტში მეტი თანხები ქონდეს. თქვენ დაუჯერეთ თუ არა მხარს და თუ გაქვთ შენიშვნები? ღარიბაშვილი ცოტა უძვენ ბოლშევიკები მასენდება. ცნობილი გამოთქმა არის ჩერჩილის, ბოლშევიკები მაგრები არიან თავიანთ გაფუჭებულ საქმეების გამოსწორებაში, ანუ ჯერ აფუჭებდნენ, მერე ვითომ ასწორებდნენ. ისე იყო ქართული ოცნება. არასწორი მართვით კორონას პერიოდის დააპარტახეს ეკონომიკა, კორონასთან შედარებით ეხავ ცოტა პროგრესი ნამდვილად აქვს, მაგრამ ისეთი კორუფციის სისტემა არის ქვეყანაში შექმნილი და იმხელა ინფლაცია არის. ეს ხალხამდე არ მიდის. ყველაფერი ილექება ქართული ოცნების ჩინოვნიკების ჯიბეებში და ბუნებრივია ბიუჯეტი, რომელიც ემსახურება ჩინოვნიკების გამდიდრებას, კიდევ უფრო, რა თქმა უნდა, სტრატეგია აღმოჩენებული ხარს არ დაუჭერს.